ბლოგი ნომერი 10. სამი პროცესი. კაიაფა, ჰეროდე, პილატე. ლუკას სახარებაში აღწერილია იესოს საქმის სამი პროცესი. იესოს დანაშაულს რიგრიგობით კაიაფა, ჰეროდე და პილატე იძიებენ. პილატე ლოგიკურ ინტელექტს მინდობილი, რომის იმპერიის ტიპიური მაღალჩინოსანი, დედამიწისეული გაგებით გაცილებით უფრო ადამიანურია, ვიდრე ლუციფერულ ფეთქებადი ხასიათის მქონე ჰეროდე, ან არიმანული იმპულსის მატარებელი ცივსისხლიანი კაიაფა. გეცემანიის ბაღში ჯალათების მიერ დატყვევებული იესო მღვდელმთავრის სახლში წაიყვანეს. სახლში, სადაც სიცრუისა და სიკვდილის მეუფე გამგებლობდა. მღვდელმთავრებმა და სინოდრიონის წევრებმა სრულ მოწმეების ტყუილებზე დაყრდნობით პროცესი არიმანული სახელოსნოს ლაბირინთებში შეიყვანეს. ერთმა მათგანმა, კაიაფამ, რომელიც მღვდელმთავრობდა იმ წელიწადს, უთხრა მათ: თქვენ არაფერი გაგეგებათ, ვერ მოგიფიქრებიათ, რომ გვიჯობს ერთი ადამიანი მოკვდეს ხალხისთვის, ვიდრე მთელი ერი დაიღუპოს. ეს თავისით არ უთქვამს, არამედ მღვდელმთავრობდა იმ წელიწადს და იწინასწარმეტყველა, რომ იესო ერისთვის მოკვდებოდა და არა მარტო ერისთვის, არამედ იმისთვისაც, რომ ღვთის გაფანტული შვილები შეეკრიბა ერთად. იოანეს სახარება, თავი 11, ლექსი 49-52. ჯობს ერთი კაცი მოკვდეს ხალხისთვის. სწორედ გახლავთ ის სულიერი გამოცხადება, რაც წინასწარმეტყველების სახით გაეხსნა კაიაფას. რადგანაც კაიაფას დროინდელი იუდეიზმი უკვე ბოლომდე იყო არიმანის იმპულსით გამშვალული, ხოლო ზეგრძნობადი ჭეშმარიტება ტყუილამდე მახინჯდებოდა. ამიტომაც მღვდელმთავარს სულიერი გამოცხადება შეცვლილი და შერყვნილი სახით წარმოუდგა. კაიაფა ქრისტეს სიკვდილთან დაკავშირებულ ხილვას იღებს როგორც ზეგრძნობადიდან გამოცხადებულ დავალებას, რომელსაც იძლევა ტყუილისა და სიკვდილის მეუფე, არიმანი. ქრისტეს მოკვლის დავალების აღსრულება კი პირდაპირ მნიშვნელობით დაკავშირებულია იმ შიშთან, რომელსაც იუდეველები და მღვდელმთავრები განიცდიდნენ რომის იმპერიის მიმართ. ბეთანიაში ლაზარეს აღდგინებით ქრისტემ მისტერია გაასაჯაროა. იქ შეკრებილმა ადამიანებმა სასწაული იხილეს. რომის იმპერიაში კი მხოლოდ კეისრის კულტმსახურება იყო საყოველთაოდ დაშვებული. ყოველგვარი მისტერიებისა და სასწაულების გასაჯაროება სასტიკად იგრძალებოდა და ისჯებოდა. აი, საიდან მოდიოდა კაიაფას შიში. ამიტომაც ამბობს, ჯობს ერთი კაცი მოკვდეს ხალხისთვის. არიმანული იმპულსის მატარებელ კაიაფას არ ძალუძს უმაღლესი ჭეშმარიტების მიღება, ვინაიდან მისი გრძნობა გაყინული და ჩაბნელებულია. კაიაფას დარი ადამიანები მხოლოდ მატერიალურ დედამიწისეულ ჭეშმარიტებებს იგებენ. ანუ ტვინისეული განსჯის, ცივი ინტელექტის მქონე კაიაფა და მსგავსნი მისნი გამოცხადებებში მხოლოდ ურთიერთწინააღმდეგობების უწყვეტ ხაზს ხედავენ და ზმანებებში გაუგებარ იეროგლიფებს გრძნობენ. კაიაფა და ცრუ მოწმეები კი არ იტყუებიან, არამედ მათი პირით დაბნეულობისა და სიცრუის მეუფე, არიმანი ლაპარაკობს. ადამიანურ ცივ გონებაში ზეგრძნობადი ჭეშმარიტება ტყუილში მახინჯდება. ის, რაც კაიაფასა და სინედრიონს დაემართა, ხშირად მეორდება კაცობრიობის ისტორიაში.
ინტელექტუალიზებულ აზრებს სულიერი სამყაროსა და გამოცხადების გაგება არ შეუძლიათ. სწორედ ინტელექტი გახლავთ ის მყარი საფუძველი, რაზეც დგას არიმანული ძალები. იყენებს რა ადამიანის ტვინისეულ აზროვნებას, არიმანი სამყაროს აღქმას ამახინჯებს, წარმოდგენებს მოჩვენებების სუდარაში ახვევს, ამყარებს ტყუილსა და სიკვდილს. არიმანი ამ გზით ადამიანს ღვთიური ცხოვრების უარყოფისკენ და თვით განადგურებისკენ ახალისებს. იოანეს სახარებაში მღვდელმთავრების ეზოში შესული პეტრე არიმანის ზეგავლენით ცნობიერების დაბნელების მსხვერპლი გახდება და ეს დაბნელება შემდეგ სიტყვებს ათქმევინებს. მხევალმა მეკარემ უთხრა პეტრეს, განა შენც იმ კაცის მოწაფეთაგანი არა ხარ? უთხრა მან, არა ვარ. იოანეს სახარება თავი 18, ლექსი 17. მამლის ყვილამდე პეტრემ სამჯერ უარყო ქრისტე. დაუბრუნდეთ კაიაფასთან წარმართულ პროცესს. კაიაფა ეკითხება ქრისტეს, შენ ხარ ძე ღვთისა? უთხრა იესომ, შენ თქვი. მათე სახარება თავი 26, ლექსი 63-64. რუდოლფ შტაინერი აღნიშნავს, რომ სიტყვების შენ თქვის მაგივრად კაიაფას ქრისტე ეუბნება შემდეგ, შენ უნდა ეს გეთქვა. მართლაც სინედრიონის წინაშე ქრისტეს მხრიდან არავითარი აზრი არ ჰქონდა იმის მტკიცებას, რომ იგი ნამდვილად ძე ღვთისაა, ვინაიდან კაიაფასაც და იქ შეკრებილებს გაქვავებული გულებით, მხოლოდ ტვინისეული აზროვნებით, ზეგრძნობადი ჭეშმარიტების შემეცნების უნარი ნამდვილად არ გააჩნდათ. ამიტომაც ქრისტე ასე პასუხობს, რომ გითხრათ არ დამიჯერებთ და თუ შეგეკითხებით არ მიპასუხებთ. ლუკას სახარება თავი 23, ლექსი 67-68. დატყუებული იესო თავის ჯალათებს შემდეგი სიტყვებით მიმართავს, ამიერიდან იხილავთ კაცის ძეს, ძალის მარჯვნივ მჯდომარეს და ცის ღრუბლებზე მომავალს. მათე სახარება თავი 27, ლექსი 64. ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ადამიანები ჩემს სხეულებრივ გამოცხადებაში მე ვერ შემიცნობთ, მაგრამ ჩემ მეორე მოსვლაში ეთერულ ზეგრძნობად გამოცხადებაში ჩემს შესაცნობად არიმანისაგან თქვენი გულების გადასარჩენად მუდამ თქვენთან ერთად ვიბრძოლებ. რაც შეეხება პილატეს, ძველი სიბრძნე პილატეში იმ ფიგურას გრძნობდა, რომელიც მარჯვენა და მარცხენა მხარეებს, არიმასა და ლუციფერს შორის იმყოფებოდა. გოეთეს ფაუსტის არ იყოს ადამიანი, რომელსაც მკერდში ორი სამშუნველი ჰქონდა დავანებული. პილატე ადამიანია, როგორც ესეთი, მაგრამ არა ისეთი ადამიანი, რომელმაც უკვე მარცხენასა და მარჯვენას სინთეს მიაღწია, რომელმაც ქრისტეს წონასწორობა მოიწია, მაგრამ მიწიერი გაგებით პილატე ადამიანია, რომელმაც სცილასა და ქარიბდას შორის გასასვლელი უნდა მოძებნოს და ოქროს შუალედს მიაღწიოს. გერმანელი ღვთისმეტყველი ემილ ბოკი თავის წიგნში ახალი აღთქმა სულის მეცნიერების თვალსაზრისით აღნიშნავს, რომ ერთხელ ვიწრო წრეში რუდოლფ შტაინერმა პილატეს შესახებ ფრიად საინტერესო მოსაზრება გამოთქვა. მან განმარტა, რომ პონტიუს პილატუს არის მისტერიებში არსებული ბერძნული გამოთქმის პონტოს პილატოს ლათინური ფორმა, რაც სიტყვა სიტყვით ნიშნავს ზღვა სვეტების კარიბჭეთი და უძველეს დროში ეს იყო ფართედ გავრცელებული წარმოდგენა.
იმ დროს ადამიანების ზღვას, როგორც დედამიწის ირგვლივ გარშემორტყმულ ოკეანეს იაზრებდნენ, რომელიც ხმელეთიდან ზეცაში გადასასვლელი ხიდი იყო. ასე რომ ზეცა ადამიანური სამყაროდან ორი სვეტის მიერ წარმოქმნილი კარიბჭეთი იყო განცალკავებული. კარიბჭე, რომელსაც ადამიანი ხმელთაშუა ზღვიდან ატლანტის ოკეანეში გაჰყავდა, ცნობილი იყო როგორც ჰერკულესის სვეტები. ასევე დარდანელის კარიბჭეც აღმოსავლეთში, შავი ზღვის არეალში, იგივე ეუქსინოს პონტოში გადასასვლად აღიქმებოდა. მარადიულობაში გადასასვლად ადამიანს ორ სვეტს შორის უწევს გასვლა. ადამიანი უნდა ეძიებდეს პონტიუს პილატუსს და მან, ვინც ორ სვეტს, ანუ სვეტების ორობითობას მიაღწია, არის კიდეც პონტოელი პილატე. ახალი წელთაღრიცხვით 26-36 წლებში პილატე იუდეის მეხუთე რომაელი პრეფექტი იყო. გარდაიცვალა არა უგვიანეს ახალი წელთაღრიცხვით 51 წელს. პილატეს, როგორც სხვა მაღალ ჩინოსან რომაელს, ხელდასხმა მიტრას მისტერიებში ჰქონდა მიღებული. მიტრა ძველ სპარსელთა მზის, შუქისა და მტკიცე პირობის, ხელშეკრულების ღმერთი იყო. მიტრას კულტი რომში ზღვის ყაჩაღების საშუალებით გავრცელდა. რომში უპირატესად სამხედროებში და მაღალი რანგის ჩინოვნიკებში მიტრას ძალზე პოპულარული კულტი მზის უძლეველ ღმერთად ითვლებოდა. სწორედ რომში გახდა ის ხარის დამკვლელი ღმერთი, რომლის სამლოცველოებიც მრავლად იყო რომის იმპერიაში. პილატე ქრისტეში დიად ხელდასხმულს ამოიცნობს, მაგრამ შინაგანად ყოყმანობს. პილატეს შეჰყავს ქრისტე განმარტოებულ ოთახში და ეკითხება: შენ ხარ იუდეველთა მეფე? ამ კითხვით პილატეს იესოს ხელდასხმის ხარისხი აინტერესებს. ქრისტემ პილატეს უპასუხა: შენით ამბობ ამას, თუ სხვებმა გითხრეს ჩემზე? იოანეს სახარება, თავი 18, ლექსი 34. ქრისტეს ეს სიტყვები კაიაფასთვის გაცემულ პასუხს გავს: შენ უნდა გეთქვა ეს. პილატეს სურს თავის თავში დარწმუნდეს, რომ მის წინაშე მართლაც მაღალი რანგის ებრაელი ხელდასხმული დგას. იგი ყოყმანობს, მას ეჭვი ხრნის, ვინაიდან რომაელი ჩინოვნიკის მსოფლმხედველობით ხალხის უმაღლესი ხელდასხმული იმავდროულად უმაღლესი ხელისუფალიც უნდა იყოს, სწორედ ისე, როგორც რომის კეისარი. ქრისტეს სიტყვების შემდეგაც კი, რომ ჩემი საუფლო არ არის ამ წუთის სოფლისა, პილატე გალილეველი წინასწარმეტყველის ინდივიდუალობით მონუსხული მაინც დიდი შთაბეჭდილებების ქვეშ იმყოფება. პროკურატურს სურს შეეგუოს იმ აზრს, რომ სადღაც მართლაც არსებობენ დიადი ხელდასხმულები, რომლებიც წუთის სოფლის ძალაუფლებას არ ფლობენ. ამიტომაც პილატე კიდევ ერთხელ ეკითხება იესოს: ესე იგი მეფე ხარ? შემდეგ ებრაელებს ეკითხება: გსურთ რომ გაგითავისუფლოთ მეფე? თავის პრეფექტურის ფარგლებში პილატეს მინიჭებული აქვს უფლება ესა თუ ის ადამიანი მეფედ გამოაცხადოს, მაგრამ ცფიერი იუდეველები აშანტაჟებენ პილატეს და მას ქრისტეს სიტყვებს ახსენებენ. მან თავი ღვთის ძედ გამოაცხადა, ეს კი მეფეზე დიდია. მეფე ერთი ხალხის მმართველია, ხოლო ღმერთის ძე უფრო დიდია ვიდრე მეფე. რომის იმპერიის მსოფლმხედველობით ღმერთის ძე არის რომის იმპერიაში შემავალი ხალხების უზენაესი მმართველი.
პილატემ კი, როგორც რომის ერთ-ერთი პროვინციის პრეფექტმა, მხოლოდ ერთი უზენაესი მმართველი უნდა აღიაროს და ეს გახლავთ კაც ღმერთი, რომის კეისარი. რომაული კანონებით მკაცრად აკრძალული იყო იმაზე მინიშნებაც კი, რომ კეისრის გარდა შესაძლებელია კიდევ ვინმე სხვა იყოს ღმერთის ძე. მიუხედავად ამისა, პილატეს მაინც უნდა ქრისტეს განთავისუფლება. ებრაელები პილატეს კეისრის კულტში გამოიჭერენ და შანტაჟებენ იმ კულტით, რომელიც მათ აგრერიგად ზულდათ. მაგრამ პოლიტიკურ ხრიკებში გამოცდილი პილატე კეისრის სახელით ებრაელებს მეფეს უბოძებს. აი, თქვენი მეფე. პილატე გააშოლტინებს იესოს და მას ეკლიან გვირგვინს დაადგამს. პილატემ ეს იესოს დასატანჯად კი არა, არამედ იუდეველებისა და სინედრიონის დასანახად გააკეთა. შემდეგ იესოს წითელი მანტია მოასხა, რაც პილატეს მხრიდან ქრისტეს როგორც დიდი ხელდასხმულის აღიარებას ნიშნავდა, მაგრამ არ წყდებოდა იუდეველთა გაშმაგებული ყვირილი, ჯვარს აწვეგე. ამ შეძახილებით და ქრისტეს ჯვარცმის მოთხოვნით ებრაელები უფრო მეტად იყვნენ კეისრის კულტის დამცველნი, ვიდრე პილატე. როდესაც პროკურატორი ეკითხება ხალხს, თქვენი მეფე ვაცვა ჯვარს, იუდეველები პასუხობენ, ჩვენ არ გვყავს მეფე კეისრის გარდა. ამით აბრაამის შთამომავლებმა კეისრის მიმართ თავის არნახული მორჩილება აღიარეს, რაც აქამდე არასოდეს გაუკეთებიათ. ებრაელებმა საკუთარ თავს უღალატეს, რის გამოც პილატე დამარცხდა კაიაფასთან, მაგრამ პრეფექტმა ჯვარს მაინც მიამაგრა ფერნიში, რომელზედაც ლათინურ, ებრაელურ და ბერძნულ ენებზე ეწერა იესო ნაზარეველი, იუდეველთა მეფე. იესოს დანაშაულის მოკვლევა ჰეროდესთან მხოლოდ ლუკას სახარებაშია აღწერილი. ჰეროდემ იესო რომ დაინახა, ძალიან გაუხარდა, ვინაიდან დიდი ხანია სურდა მისი ხილვა, რა კი ესმოდა მასზე და იმედი ჰქონდა რაიმე სასწაულს ნახავდა მისგან. ბევრს ეკითხებოდა, მაგრამ იგი არაფერს პასუხობდა მას. ლუკას სახარება თავი 23 ლექსი 8-9. კაიაფასა და პილატეს მიერ დასმულ შეკითხვებს იესომ პასუხი გასცა, ხოლო ყოველგვარ არაჩვეულებრივზე დახარბებულ ჰეროდეს, რომელსაც ოკულტური საკითხების მოსმენა სურდა, ქრისტე არაფერს პასუხობს. ჰეროდეს შემთხვევაში ქრისტეს საქმე აქვს არასერიოზულ მოშტერო სიბილწესთან. კაიაფას არიმანული სამყარო არანაირად არ არის დაკავშირებული ლუციფერული იმპულსით გამსჭვალულ ჰეროდეს პიროვნებასთან. ამიტომაც ჰეროდე მღვდელმთავრის საყენებულ დანაშაულებს აინუშიაც არ აგდებს. ჰეროდე ანტიპა ჯერ კიდევ იოანე ნათლისმცემლის თავის მოკვეთით იყო დაშინებული. ქრისტეს უკან პილატესთან გააბრუნებს და მას თეთრ სამოსელს შემოაცმევს, ხოლო ჰეროდე თავის ჯარისკაცებით ამცირებდა მას და დასცინოდა, ჩააცვა ბრწყინვალე სამოსელი და უკან გაუგზავნა პილატეს. ლუკას სახარება თავი 23 ლექსი 11. ჰეროდეს წარმოდგენით ქრისტე დიდი მაგი კი არა, არამედ ერთი უბრალო, გულუბრყვილო, უდანაშაულო წმინდანუკა იყო. თეთრი ბრწყინვალე სამოსელის შემოცმით ჰეროდე უნებურად მისტერიის ამღიარებელი გახდა. ჰეროდე გაუცნობიერებლად მოქმედებს ქრისტეს სასიკეთოდ. ეკლიანი გვირგვინისა და წითელი ტოგას დარად თეთრ სამოსელში გახვევა
ქრისტეს ეთერულ საიდუმლოებათა სიმბოლოზე მიანიშნებს. ის რაც მოწაფეებმა ფერიცვალებისას იხილეს თაბორის მთაზე, ის რაც ახსნულდა დამასკის გზაზე, იგივე ჩაედინა ჰეროდემ გაუცნობიერებლად მატერიალურ პლანზე. ჰეროდეს წინაშე თეთრ სამოსელში გახვეული იესო ქრისტე ეთერული ქრისტეს სიმბოლო ნიშანი გახლავთ. ერთი მხრივ კაიაფას ვერაგულ კითხვებს ქრისტე უპასუხოდ არტოებს და იუდეველთა მღვდელმთავარს სულიერი מחვილის მოქნევით გამანადგურებელ დარტყმას აყენებს. მეორე მხრივ ჰეროდეს წინაშე ქრისტე დუმს, ჯილდოთ იღებს ბრწყინვალე სამოსელს და თავის ეთერულ სხეულში მეორედ მოსვლის კოლოსალურ შუქ მოსავ სურათ ხატს ქმნის. არიმანი ქრისტეს მტერია. მტყუილისა და სიკვდილის მეუფე არიმანი სწორედ კაიაფას ხალხის პირით ლაპარაკობს. არიმანს მხოლოდ დედამიწის შეულ მატერიალური ესმის. რომაულ ადამიანურ პილატეს ქრისტეს გადარჩენა სურს, მაგრამ არიმანული ძალები მას ხელიდან აცლიან იესოს. ლუციფერი ასევე ქრისტეს მტერია, მაგრამ ის დამარცხებული მტერია, რომელმაც უკვე არსობრივად უნდა განადიდოს ქრისტე. თუმცაღა ჰეროდეს პირით მოსაუბრე ლუციფერს გონია, რომ უფრო უკეთესი იქნებოდა თუ ქრისტეს დასცინებდა. იგი მგრძნობიერი სამყაროს მიმართ გულგრილია, რადგანაც ზეგრძნობადით ერთობა. კაიაფა თავის მიზანს მიაღწევს. მართალია პილატე და ჰეროდე წარსულში მტრები იყვნენ, მაგრამ მათ დამეგობრება შეძლეს. იმ დღეს პილატე და ჰეროდე ერთმანეთს დაუმეგობრდნენ, თუმცა ადრე ერთმანეთს მტრობდნენ. ლუკას ახარება თავი 23 ლექსი 12. უძულრობის გამო პილატე და ჰეროდე მოვლენებს გვერდიდან უყურებდნენ. ქრისტე არიმანის სიკვდილის ცივმა ძალებმა ჩაიგდეს ხელში.